ოქონობის დღესასწაულთან დაკავშირებით სოფელ საზანოში გაიმართა ღვინის ფესტივალი კონკურსი, სადაც ვანის, ბაღდათის, თერჯოლის და ზესტაფონის მუნიციპალიტეტები იღებდნენ მონაწილეობას. ღონისძიების ორგანიზატორის გია ჩუბინიძის თქმით, ეს დღესასწაულის აღნიშვნის გათანამედროვებული ვერსიაა. ეს ტრადიცია მოდის მე-16 საუკუნიდან, როდესაც ეს ოქონის ხატი გადმოვიდა დასავლეთ საქართველოში და აქ ყოველი აღდგომის მეოთხე შაბათს იმართებოდა თემობა სასახლეში, ახლა რო სასახლე ქვია სოფელს, საზანოში, უბრალოდ მაშინ იქ იყო მეფის რეზიდენცია და თემობას მართავდნენ, ანუ ერი და ბერი იკრიბებოდა. თემობა რა იყო, სადაც ყველას გაქონდა თავისი ღვინო და იქ მიდიოდა ამ ღვინოების დაჭაშნიკება. ხო, ეს იყო ბუნებრივი ამბავი. ეს ტრადიცია უბრალოდ ჩვენ ოდნავ გავათანამედროვეთ და არ დავკარგეთ და დღეს ჩავატარეთ ბრმა დეგუსტაცია. ამ პროფესიონალი ხალხის მიერ შეფასდა ღვინოები და ეს იყო იმ ტრადიციის არდავიწყება და ცოტა გათანამედროვება. სპეციალურად მოწვეულ პროფესიონალ ღვინის შეფასებელ 7 სომელიეს 32 მონაწილის 73 სხვადასხვა ღვინის დეგუსტაცია მოუწიათ. ისინი ღვინის ხარისხით კმაყოფილები არიან. უფრო მეტიც, ანდრო ბარნოვი ფიქრობს, რომ სოფლიოს ნებისმიერ ნატურალისტს რომ მოეწონებოდა ისეთია. ერთი რამე შემიძლია გითხრა ძალიან კონკრეტულად, რომ საქართველოში ღვინის ხარისხი მიდის წინ, მაგრამ განსაკუთრებით გამოირჩევა იმერეთი. იმერეთში არის ძალიან ძალიან დიდი წისვლა მეღვინეობის ხრივ და გამოყოფილია ცხადე ნატურალურ მეღვინეობას, იმიტომ რომ აქ გვაქვს ძალიან სერიოზული წინ გადაგმული ნაბიჯები. დღევანდელი დღე კიდევ ამისი ერთ-ერთი დასტურია. დღეს 73 სხვადასხვა ღვინო გავსინჯეთ. ახლა ვერ გეტყვით, რომ ყველა იყო ფანტასტიკური, მაგრამ აქ ჩვენ გვაქვს უკვე რაღაცა გამორჩეულად ხარისხიანი ღვინოები, ისეთი, რომელსაც საქართველოს სოფლიოს ნებისმიერი ნატურალისტი ინატრებდა. მე ვფიქრობ, რომ მთლიანად საქართველო და იმერეთი კონკრეტულად ვარ ძალიან ძალიან სწორ გზაზე და ფანტასტიკური ღვინოებია, რა გითხრათ, აბა, არის ღვინოები, რომელიც ტოლს არუდებს არავის სოფლიოში. ღვინის ბლოგერი და სომელიე ნათია ხიდაშელი ისურვებდა, რომ მასშტაბები უფრო გაზრდილი იყოს. რაც შეეხება ხარისხის პროგრესს, ის საკმაოდ საგრძნობია წინა წლებთან შედარებით. საინტერესო იდეაა და ძალიან კარგი პროექტია, როგორც დავინახეთ. ეს თვითონ აქ ადგილობრივი ღვინოების წარდგენა და ეს ასევე მოტივაცია და სტიმულია ადგილობრივი მეღვინეობებისთვის, რომ ხარისხიც გაუმჯობესონ და ვიღაცა შეუფასებს, რჩევას მისცემს და ასე შემდეგ. ხარისხი იმაზე ბევრად უკეთესია, ვიდრე წინა წლებში იყო. საკმაოდ აწეულია, მაგრამ უფრო უკეთესაც ვისურვებდით, ასე ვთქვათ. და მივესალმები ამ მეღვინეობების მონაწილეობას ამ პროექტში და იმედია მომავალ წლებში უფრო მეტი დაემთხვევა და უფრო მასშტაბური იქნება ეს პროექტი. იმიტომ რომ იმერეთს აქვს ძალიან დიდი გასაქანი, ასე ვთქვათ, ამ სფეროში. ძალიან კარგი ჯიშები გაქვთ, მიწები კარგი გაქვთ, კლიმატი კარგი გაქვთ და აქედან გამომდინარე კარგი იქნება თუ უფრო მეტი მეღვინე ჩაერთვება და უფრო მეტი ღვინოები გაკეთდება კარგი ხარისხის, რა თქმა უნდა. გამოვლენილი იქნა საუკეთესო ღვინოები იმერული ვაზის ჯიშების მიხედვით 7 ნომინაციაში. ლაშა მოწონელიძეს 2 საპრიზო ადგილი ხვდა წილად, საუკეთესო ციცქაცოლი კოური და ოცხანური საფერე. მან აგრარულ უნივერსიტეტში მიღებული განათლება პრაქტიკაში შედეგიანად გამოიყენა. წარმატებას არ ველოდი, იმედი დიდი მქონდა, მაგრამ მოლოდინი ნაკლები. საკმაოდ აღელვებული ვარ, გაგრძელებას ვაპირებ, რა თქმა უნდა, ეს ჩემი პირველი წელი არის და მომავალში უფრო უნდა გავფართოვდე და უფრო ხარისხენე, უფრო მაღალი ხარისხის ქონები უნდა ვაწარმოო. მე ვსწავლობდი თავისუფალ უნივერსიტეტის, აგრარულის უნივერსიტეტის მეღვინეობის ფაკულტეტზე და შემდეგ უკვე ჩემი მარანი მინდოდა რომ ეწარმოებინა და იქ დაგროვებული გამოცდილება ყველანაირად მეხმარება ამ საქმეში. გურამ გურჯიძე ძველი ტრადიციული მეღვინის ოჯახს წარმოადგენს სოფელ სკანდეში. მან საუკეთესო ციცქის ნომინაციაში გაიმარჯვა. მოგითხრათ, სიმართლე არ ველოდიო, არც მართალი იქნება, მაგრამ ისე ჩემ სოფელში, ჩემ სამეგობროში იმდენი კარგ ღვინოს აკეთებენ, რომ ამათთან გამარჯვება სიამაყის ზნოვას გურის კაცს, იმიტომ რომ მარტო ჩემი გამარჯვება კი არ არის. ეს არის ჩემი სოფლის გამარჯვება, ჩემი კუთხის გამარჯვება, რამე თუ საზანო ყოველთვის ადრე იყო მეღვინეობის
ძილძველი აკვანი თავისი ხავით, თავისი მიწის ნიადაგობრივი პირობებით და თავარია ხოლოდ რუდუნებით მოვეპყრათ ღვინის დაყენებას და გვაძლევს ის იმას, რაც არის აუცილებელი ადამიანის საკვება და ადამიანის სიამოვნებისათვის მისაღებად. მთელი ცხოვრება შემშობლებთან ერთად მეღვინეობას ვეწევი, ჩემი ოჯახი ყოველთვის ღვინოს აყენებდა, ყოველთვის ვიყავით სტუმარით, მასპინძელით, ღვინის მოხმარების კულტი ჩვენთვის არის უპირველესი და ძალიან დიდ პატივს ჩვენ ჩვენ როგორც ჩვენ ისე მთელი სამეზობლო მთელი სოფელი, იმიტომ რომ ეს არის აუცილებელი ჩვენი ქართველი კაცისათვის და ქართული მემართულებისათვის. დანარჩენი ნომინაციები შემდეგმა ღვინის მწარმოებლებმა მოიპოვეს: საუკეთესო კრახუნა, საზანო ღვინო, საუკეთესო ცოლიგოური, ჯამბული ბუცხრიკიძემ ქვედა საზანოდან, საუკეთესო იშვიათი ჯიში მირიან იოსებაშვილი, ბაღდათის მუნიციპალიტეტი. ჟიურის რჩეული გახდა საუკეთესო თეთრი ციცქა 2007 მერაბ ბუცხრიკიძე. გამარჯვებულებს სიმბოლური საჩუქრები და სიგელები გადაეცათ.